ძალიან წინ წავიდა დიაგნოსტირება და შესაბამისად შემდეგ კურნალობა ამის სწორედ ხაბაშების საშუალებით და ჩვენ შეგვიძლია ახლა ვნახოთ შენი პარტნიორის ჩვენი ჟურნალისტის კაკო ჩერგოლაშვილის სიუჟეტი რომელიც ეწვია ადგილს სადაც ხდება პროფესიონალური დიაგნოსტირება მტყელი ტერფის რომელსაც ქვია ახალი ხედვა კაკო ერთი ღაბაში წამომიღე არა შეთქუნა მიყვიდე იმიტომ რომ ინდივიდუალურად არჩევენ ზურა ძალიან დიდი მადლობა ამ ექსპერიმენტ ისთვის შენი ამბის მოყოლისთვის და დანარჩენ ნაწილში უკვე შენ შეიტყობ როგორ უნდა მივხედოთ შენს სტერფებს. Ძალიან დიდი მადლობა თქვენ. Ყოველთვის საჭირო და დროული რჩევის მოცემისთვის და მე შევეცდები თქვენი რეკომენდაციები გავითვალისწინო მაქსიმალურად. Მოდი ჯერ თაკოს ვუყუროთ ახლა. აუცილებლად. სოლომონ სენსორულ ბილიკზე მაქსიმალურად შენი ბუნებრივი სიარულის მანერით რამოდენიმე გადავლა-გადმოლა გააკეთე, ხო? მიდიება. ახალი ხედვის ტერფის კლინიკაში ტერფის დიაგნოსტირება ხდება ორი საშუალებით. ეს არის პირველი გადაადგილების შემთხვევაში, რომელიც უშუალოდ მიმდინარეობს სენსორულ ბილიკზე და მეორე სკანირება, რაც ინფორმაციას გვაძლევს სიზუსტით დადგინდეს ტერფის მდგომარეობა და ბრტყელტერფიანობის ხარისხი. მომართვიანობას ესე კონკრეტული ასაკი არ აქვს, ეს შეიძლება მოხდეს პატარა ასაკიდან, იგულისხმება 5-6 წლიდან, შეიძლება მოხდეს უკვე ზრდასრულ ასაკში. რაც შეეხება გამოხატულებას, თუ რატომ ხდება მომართვიანობა, ამას ძირითადად საფუძველი უდევს უშუალოდ ბავშვის ან კონკრეტულად პაციენტის ჩივილი. ხშირ შემთხვევაში ხდება ჯერ ორთოპედთან კონსულტაცია, მერე უკვე დანიშნულებაში გვიწერია პლანტოგრაფია, ეგრეთ წოდებული ტერფის უშუალო დიაგნოსტირება. როდესაც პაციენტი ჩვენთან მოდის შემოწმებაზე, პლანტოგრაფიაზე უშუალოდ ხდება მისი პოდოსკანირება და სიარულის დინამიკაში გადაადგილების დათვალიერება, რაც უშუალოდ ინფორმაციას გვაძლევს თუ რა ტიპის ტერფია, ჩანს დიაგნოსტიკაზე, თუ როგორ იყენებს ადამიანი უშუალოდ მისი სიმძიმის წერტილებს, აქვს თუ არა ძვლოვანი დაზიანება, ეგრეთ წოდებული ვალგუსური დეფორმაცია, არის თუ არა ფალანგების დეფორმაცია, ბრტყელტერფიანობის რა ხარისხში იმყოფება იმ კონკრეტულ შემთხვევაში პაციენტი, არის თუ არა განსხვავება მარჯვენა მარცხენა ტერფს შორის ხარისხ ხობრივად ბრტყელტერფიანობაში. ეს ზოგადად გვიქმნის მერე უკვე ანატომიურად სურათს, რომლის საფუძველზე შეგვიძლია პაციენტს დაულაგოთ წონითი დისბალანსი, თავიდან ავარიდოთ მენჯბარძაყის სახსრის არასწორი გაცვითა, შემდეგში არასწორად განვითარებული კონთოვანი ტონუსი. მორჩა ჩვენი დიაგნოსტიკა, მართალია მოტეხილობის შემდეგ გვაქვს ცოტა დარღვევები, მაგრამ მარტივად ალაგებადი ღაბაშის ფონზე ეს შენთვის გადაადგილება ძალიან მარტივი იქნება და შეძლებს შენი საყვარელი სპორტი ჩვეულებრივად გააკეთა. დიაგნოსტიკის დასრულების შემდეგ, რა თქმა უნდა, იწერება უკვე დასკვნა, რის საფუძველზეც წყდება, უნდა გამოვიყენოთ თუ არა პაციენტთან ინდივიდუალური ღაბაში. ინდივიდუალური ღაბაშის უპირატესობა ის არის პირველ რიგში, რომ თავიდან ვიძილებს ზოგადად ორთოპედიულ გართულებებს ზრდასრულ ასაკში ბავშვების შემთხვევაში, სპორტსმენების შემთხვევაში, ტრავმული შემთხვევები ძალიან ხშირად გვაქვს და ალბათობა სუპინატორის გამოყენების ფონზე შემდეგ გართულების შესამჩნევად მცირდება. მოდიაბა სოლომონი. შენი სუპინატორებიც მზად არის, შენ როგორც კალათბურთელი ბიჭი იყენებ აუცილებლად სპორტულ მასალას, შეჩვევის ინსტრუქციაც აუცილებლად გაგატან, წაიკითხავ, როგორც მიწერია, ესე შეასრულებ და მაქსიმუმ ერთ კვირაში გახდება შენთვის სრულად კომფორტული ვარჯიში და სუპინატორის დარება.